ამ წუთებში იუსტიციის მინისტრის ბრიფინგი იწყება. პირდაპირ ეთერს ვუთმობთ თეატრ ლუკიანს. მოგესალმებით ჩვენი ყველას სახელმწიფოს და საზოგადოების ტკივილია ქუჩაში მცხოვრები და ქუჩაში მომუშავე ბავშვები. ყველა ბავშვს აქვს განვითარების უფლება, ამიტომაც ჩვენ რამდენიმე თვე ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებთან, UNICEF-თან და ჩვენს კოლეგა სამინისტროებთან ტრაფიკინგის წინააღმდეგ ბრძოლის საბჭოში შევიმუშავეთ ცვლილებების პაკეტი, რომელიც დღეს მთავრობამ ერთხმად დაამტკიცა და რომელიც ემსახურება ამგვარი ბავშვების ქუჩაში მყოფი მომუშავე და მცხოვრები ბავშვების უფლებების უკეთესად დაცვას. პირველი რაც სიახლე იქნება და მე მჯერა რომ პარლამენტი ჩვენს ამ რეფორმას მხარს დაუჭერს, საქართველოს კანონში შემოვა ახალი ცნება მიუსაფარი ბავშვი. ამ სტატუსზე მიბმული იქნება მთელი რიგი საჯარო სერვისებისა. მაგალითად, დღეს თქვენ იცით, რომ ამგვარი ბავშვები, როდესაც ჩვენ იუსტიციის სამინისტროს თვალთაღეთვის არეში მოხვდებიან, ვერ იღებენ საბუთებს, ვერ ხდება მათი იდენტიფიკაცია, თუ საიდან მოდიან, ვინ არიან, რომელი ქვეყნიდან შემოვიდნენ და არიან თუ არა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები და აქ დაბადებულნი, იმიტომ რომ მათი იდენტიფიკაციისთვის მათზე პასუხისმგებელი სრულწლოვანი პირები ჩვენ არ მოგმართავენ და რეალურად ეს ბავშვები რჩებიან იდენტიფიკაციის პროცედურების მიღმა. ამ რეფორმის შედეგად ჩვენ მივცემთ მზრუნველობის ორგანოებს, ანუ სახელმწიფოს, ჩვენ და მიმომართვის უფლებას და ეს საკითხი აღარ იქნება მშობელზე ან სხვა კანონიერ წარმომადგენელზე დამოკიდებული. დღეს მშობელი ან კანონიერი წარმომადგენელი თუ არ მოგმართავს ბავშვზე, ჩვენ საბუთებს ვერ გავცემთ. მომავლიდან მზრუნველობის ორგანოსაც ექნება მომართვის უფლება. ასევე ჩვენ ვაფართოვებთ სოციალური მუშაკის უფლებამოსილებას, რომელსაც ამ რეფორმით მიეცემა საშუალება, რომ უგულებელ ყოფის ან ძალადობის შემთხვევაში უკიდურესი ზომის სახით დაუყოვნებლივ მიიღოს გადაწყვეტილება ბავშვის აგრესორისგან განცალკევების შესახებ, რომლის გასაჩივრებაც რა თქმა უნდა შესაძლებელი იქნება სასამართლოს ორი ინსტანციის წინაშე, მაგრამ ეს გადაწყვეტილება კანონიერ ძალაში შევა პისიერად და განცალკევება მოხდება მაშინ. ჩვენ გვინდა, რომ სოციალური სამუშაო განვითარდეს საქართველოში და ის უკეთესად მოემსახუროს ქუჩაში მყოფი ბავშვის უფლებებს, რომელთაც საბოლოო მომავალი რა თქმა უნდა არ უნდა იყოს ქუჩასთან დაკავშირებული. და ბოლოს, სოციალური ინსტიტუტი. ეს ხო თეატრ ლუკიანის ბრიფინგი ჩვენ ამ თემაზე.